მოგესალმებით მეგობრებო, ესე იგი, ერთი ტური გავედი და თურმე მერე გაირკვარო თურმე ჩაწერაზე არ მქონია თამაში გაშვებული. ანუ ისე გავერთე თამაშით, რომ რა ვქნა. რა თქმა უნდა, მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჩავსკის შოუს და თქვენ უყურებთ Far Cry 5-ის მეოთხე ნაწილს. ესე ჩვენი ჯეკა, რომელსაც ბიჭებმა აურჩიეს სახელები, თქვენი არჩეული სახელი არის. მოდი ჯეკა, მოიცა, მოიცა, სად გარბი ხარ, კაცო? არ გვეთამაშება ჯეკა რა. რატომღაც აი ამ იმას მიყვებით ჰავკის, რომელსაც არბალეტი აქვს სერიოზული. ჯეკა. ჯეკა. მოდი მეთამაშე, მოდი მეთამაშე, შეძუნძგლიანო შენა. აი ამას გვებრაცი ჯეკა რა. ესე იგი, რასაც უყურებ გუშინდელი სტრიმის ვიდეო, ისევ იმ მდგომარეობაში, აი რამ მდგომარეობაშიც დავტოვე ბრაცი, კროლიკი, აფკა გოლიკი, ხო და სავარაუდოდ სტრიმობას, ანუ სტრიმს გავაგრძელებთ რა. ვიღაცა დაინახა მან. მით მოძებნე ჯეკა, მოძებნე. შევჭამოთ ეგ. აჰა, აი ამათი თავები უნდა დავხრიტო ეხლამდე, ხო? მას მოვაძროთ, აი ამასაც მოვაძროთ თავი, ეგ ტყუილა წაიგუზა მან. არაუშავს ადგება და მოხდება და ისიც დაიბრიდა. ესე იგი, ავაწყოთ, ავაწყოთ რა ავიღოთ ტყუები და რაღაცეები, ესენი რა არის, არ გჭირდება, ვიღაცა უწამებიათ და არბალეტი, არბალეტიც არ გჭირდება ჯერჯერობით. ესე იგი, რაო რას მეყვებოდი, როგორ ვარო რა შვებიო, როგორ მიდი საქმეები, სამუშაო, სწავლა და ასე შემდეგ. სხვათაშორის დიდი ხანი არ ამიტვირთავს ვიდეო. და ის არის, რა ქვია, რაღაცა მისწორდება. ხო გეუბნები, წეღან ჩავრთე თამაში რა და დამავიწყდა ჩაწერაზე გამეშვა და ისა, რა ქვია, ჩემ დაუნებურად 1-2 ტური ვითამაშე, რომელიც მეგონა რომ ჩაწერაზე იყო გაშვებული, ასე რომ ეხლა უკვე ნამდვილად ვიცი, რომ ჩაწერაზე არის გაშვებული ის რა. ესე იგი, ჯეკა მაგარ ხოძი არის ძალიან. აი აქ სადმე მივიდეთ. აქ არის ბოი. აქ არის ბოი, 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 ბოი. რა ხდება, აბა? შევხედოთ ბიჭებს, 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 ბიჭებს შევხედოთ და დაუჩრიტოთ ეხა, რაღაც ველოდებით. აი ამის თავი გჭირდება ჩვენ, აი ამის თავიც გჭირდება. თავი გ სანამ ეს ადგება. აუ ეს ის დიდი დეგენერატობა არის, კაცო, ბევრი რო ვესროლე. აჰა. აუ ვიღაცა მომადგა აქედან, რასაც ვატყობ. არა უშავს გავაქრეთ ეგ. შემდეგი სად იყო? შემდეგ გაიქცა ბიჭო სადღაც. მოიცა ერთ წუთი. საწახვედი ეგ ათავ. ამ გონი ყველა ჩავხოცოთ არა. ჩავძვრეთ აბა ვინმე თუ დაგხვდება რა პრობლემა არის. თქვენ მომეცი ცოტა ტყუები აუკრიფო. შენც მომეცი აქ რა ხდება? ამოთ უყურები ხო წერ. ზდარო ძმაო. ადე. ადე, ადე. ჯეკა, ჯეკა, მიდი მოძებნე ძმაო ვინმეები თუ არიან აქ. ადე, ადე, შენ სადეკი? და შენ სადეკი, ქალბატონო? აჰა, როგორც ჩანს, კიდე სასტავი არის აქ რა, რომელიც წაიყვანეს ქალაქში, ხო? ესენი არ გჭირდება არაფერი. ჯეკა, ვერი პოვე ვერავე ინ, ჰა? ვერ ნახე ვერავე ინ? არა უშავს, кайცო გახარშე. ჩემ დახმარებებზე კარგად შენ მუშაობ, მგონი ძმაო. ესე იგი, ძაღლი ხოძია. ჩვენ მიყვევით ამ ქალს, იმიტომ რომ რაღაცეებში დახმარება ჭირდება და უნდა მივეშველოთ. და რაც შეიძლება იქნებ, ცოტა ჩქარჩქარაიაროს, ა? პოვარი ვინა აგეხოთ? ა, მამამის ერქვა მგონი ეგრე. რაღაცა პოვარ თუ რაღაცა ეგრე ერქვა რა. წავედ, წავედით. აუ ინვენტორი მაგ გადავსებული, მე უნდა გავკიდო ეგენი. აა, კარგად ისვრის ეს გოგო, ხო იცი? შვილც ისვრის საკმაოდ მაგრად. აბა, გადავხედოთ ჩვენ ამათ. აჰა. რა ხდება, აბა, მოუნიშნოთ ეს დეგენერატი პათოლოგები. აჰა.
Иди первый. Я за тобой. О, раги на хулина. Если они нас заметят, то убьют пленников. Хо. А, рогаваки твои. Короче, ай мей бамди, а на ми уши. Ой, мира, старбись, я снахи, где хотел. Ну, могу, да, гаргия. Верга, отсоц. Ну, раз, старбись, ты пинахи, где хотел. Если... Тауи, мол, адзре, гаргия, магаз. Если, гимоди, чау, ишот. Тауи, ишот, тауи, ишот, тауи, ишот, тауи, ишот. Мовал шенам де моица де... О, ура, давай хетке, сагол. Сагол, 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 сагол. Ади, ади, ади. О, джекам, ала дед, шечам ега. Ага, джекам, шечам. Каргия, каргия. Хоть загли, магар ходзи, ари. Садарь, я не сен. Ай, када гарчине, хочу. Аде кишен. Иде колда, аку игацаеби. А ты кальбатон ошенц. Рогорц ватхоп адгили агар мак чанташи да. Иса ракуя. Моди ешенц гаучхри год барем. Амат гони иси пулеби да рагацееби актра. Ара. Садар ес. Мод дамела барак, я бараги да. Гауэркует. Ахаха, гзельдеба, гзельдеба иси. Раунда сразу мичу. Кей. О, карги, ари, карги, я бара асторепс. Ты же не хочешь неприятностей, правда? Ага, Мартали Хада, Магито Весру, я гер, не имею сракуя. Атологепс. И потом спросил, хотят ли они есть. Эсэй, Калбато, ну эхла садгам юди, вот хошей ли бару моми нишно, да чем ица уйде? Я то дам танчи, раги, дэши. Ай, Джека нахер остапис. Миди, миди, Джека. Мои ходы, Джека, миди. Раме суни, ту айгэ эгрэвэ, да айгэ пэшэн танавар. Цота учирс Far Cry-с хэлонур интеллектчи. Рогорчан сакав дивард, хо? Арав дивард манд. Манд арав дивард. Хваташорч, эс яраги момэцон, да рогорчвицы акарис, рагаца мгони авэмис магуарту, рагаца эгэти унда игос. Магас мэри магазия шивиг, иберадси да. Рогорц мева себа стэл сурац аставиш чахоцва, исе ив хоцау, ра. Тавис маку чеби да тавис гуэл априт. Аба расит гуй, калбатону сацау иде техла. Калбатону батону. Имена лучники яри кали. Аци шули яра чанс. Рамдени хан унда марвейну, саманицис вин мэм. Рамдени хан унда марвейну, а сацаху иринус. Будиши. Рогорчанс хелонур интеллектит, а як вырадис холме, а раушав зато чвенады. Хучо, вигацеп саки влеб. Вигацеп саки влеб, смогок. Нахот, нахот. Моди дрозе, чахот сэс гогосу пойла, гижи я эскац. Раз тако скусу, прене, кус, рана и рада диха. А инзерит сота. Чека, раде били вида диса, ра? Ерти миди укмени мохиус, ра. Фас. Кса. Рар, мичуена укве ваша... Каргати хави калбатону авал мера, мюхедав сакмас творишен, заанде вили вида диха. Миди джека, миди, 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 миди. Оу, раса цамы бен састаус. Тикатав хеда чуена кауробас. Я кауроба унда авигот, радкма унда. Да, матару нам лучше тут клеба. А, айсуна дау бриту. Нахера сушу вам бичу, шецу атеги. Ага. А, уй маш балон шу нага мертхара. Бичу арху дева тура джан дава ари. Арху дева типси. Тура джан дава ацу я. Да, исэс. Типа именно ход.
Power დაუბრდი ეს და დაატირებო. Эм შილდი ეს რო ლეკემ შილდი მაინც გაატარო მაგაში. ნახე ტიპი. არც ფეხებში არ ხვდება, ტანშივე სური არ ხვდება. ვაშა დავაგდე მგონი. ეგარ. აი ამათ კიდე მე მივხედავ შენ არი ნერვიულო. 1 2 სადა? 3 გამოყავი შენი მე ლოტი თავი. ერთი დარჩა ხო? მაგას მე ხა უყურე მე თვითონ გაჩვენებ რა უნდა უქნა გოგონა. აი თქვენ აი ესე იგი მეგობრებო, ესეც ჩავაკალი სასტავი აქ ნახე ვიდეოებს იღებენ და რაღაცეები ხატაო. მოიცავ ნახოთ აბა აქ რეები ხდება. ნახე ბიჭო, სასტავი ცოცხლა დაწვა იმ შობელ ზაღლმა იმან. იცა აქ რა არის? აა, მეში მგონი ფულებია. ნახოთ რა უნდა თქალბატონს. ო კალბატონ, ახ სენტიმენტების დრო არა მაქვს, იქეთ ყრია ტყვეები და ეგენ უნდა ავიღო და მალე მორჩი გეხოწები. Что мне теперь делать? Дач во многом был прав, как оказалось, насчёт секты Илая. Может и тебя. Я потеряла смысл жизни. Да мере გავაკეთო ხა რა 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 ვქნა მითხარი? ანუ რა უნდა გავაკეთო მე? ესე იგი, ესეც როგორც ვატყობ, დამხმარე გახდა ჩემი, აუ ეს არ მინდა, რა ტვინი გაგულგამი მე. ესე იგი, ესე იგი, მაგარი ვიხოცავეთ მე და ამ ქალმა რა. ამას ვერ გაუჭრიტავ შუბს. ვერ გაუჭრიტავ ამას შუბს. ესე იგი, ეს ბაზაც ავიღეთ, მეგობრებო, რასაც უყურებთ. აა და მოდი რა ვქნათ იცი ჩვენ. რა გაგიბლებს ქალო? ჟენშინა. აა შევხედოთ რა მისიებში ვარ ჩვენ კიდე აქ ჩართულები. აი აქ შეგვიძლია რომ ავიდეთ. საიდან ავიდი აბა აქ? წავედი მოხიოთ. მოხიოთ, მოხიოთ, ზევით რაღაცა ხდება. ჯეკა ნახე რა ხოძი არის. მიდი ჯეკა, მიდი იქსაქსაქსა. ქსა ფას, რა ვიცი, ეცი. რამე მოაჭამე, რაღაცა მოუკმინე, რაღაცა გააკეთე. ესე იგი, ტყვეები შევივსეთ, ა მე მაღაზიაში უნდა წავიდე და ეს რაღაცეები არ უნდა გავყიდო, ან რაღაცა უნდა უქნა, თორე გადავსებული მაქვს მთელი ინვენტარი, აი ვაფშე. ო ვაფშე, ვაფშე გადავსებული არის ძმაო. ბიჭო, ის რა ჯანდაბებია ცვიათი? რა დაინახე ჯეკა? კაი, რა დროც ციყვები არის წამოკაცო აქეთ. ბიჭო, იმას რა ჯანდაბაა ცვია, რამდენი უნდა ესროლო რომ დაბრიდოდო? აქ რა ხდება? ახალი წელია თუ რა ამბავია? პათოლოგები? არა. არა, ჩვეულებრივი შესასწავლია. ეს რა, მაჩუზაღლა გაიჩით, აე, მაჩუზაღლა. აა, არა, ჩემი ზაღლი ყოფილა. ბოდიშით. ბოდიშით, ბრაცი, ეს რაღაცა წერილები და ისინი არ მაინტერესებს, რატო ვერ მეხვდით? ეს რა არის, ხოცები? ოპა. 1968. А, миссия, а то ражандаба. Рахтеба. Он сюда бак там, Far Cry есть, то есть, а как я гонкебзе. Бичо, их много да ухте. Ара. Ай. Молодец, мало. ეს რაჯანდაბა არ, დამატებითი მისიები არის თუ რა, რამე სხვა რა? ოი მე, ნუ ცურავო ბიჭო. სახსე გადავხტით, ოი. ი საღოლ, საღოლ, აბა რა ფიზიკა არის ესეთი, ვერ უნდა გადმოვარდე იმიდან, რა ქვია, მოტოციკლიდან. ეს ვერ მივხვდი რა თემა არის, მაგრამ ასწორებს, ასწორებს ბრაცი, ასწორებს. ცუდი პონტი ნამდვილად არ არის. გონჩაუბებია რა. აბა
ანუ ის არის და რომ განითვირთო რა ცოტა ამდენი ხალხი რო დახოცე ეხა ისეთი პონტი არის ცოტა განტვირთვა საკეთებ რაღაცა იმითი კვადროთი და არ ბიხარ დახტუნაო ესენი კი არ მინახავს მე ანუ ადრე ვიდეოებს რო უყურებდი YouTube-ზე ესეთი პონტები არ მინახავს და ეს არ არის ცუდია ოპა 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 შევარდა რამდენი 17 წამი მივიდა რა პრობლემა არის? აუ ეს ამერიკის დროშები და ისინი რა მაგრაევასებოთ ამათ. ბიჭო, რამდენი უნდა ავიღო? არ მორჩება ახლა ეს დღეს? გონჩაობა არ დამთავრდება? გონჩაობები. ცოტა გადარჩა მგონი? რა ვაი რა მოხდა? სერიოზული ბაიკი მყავს თან ამერიკის ფერებში არის ესეც გაფორმებული. ამ ამერიკეთ გაიწევთ. ვაი მე ლოსი. ბიჭო. ბიჭო, რაშ? ვაა, აი ამას დავდილად არ ველოდებოდი. ეს დეგენერატი ლოსი, ნახე რა გააკეთა კაცო. ჩამაკლა, ბიჭო, გავგიჟდი რა იყო ეს გეხოთ. აუ, თავიდან უნდა დავიწყო? წამო, აბა დავაწვეთ, მაინტერესებს. აუ, გადმოვედი ბიჭო, ნახე რა ბაიკი არის რა. აა, ნუ ბუნება საოცარი აქ აი ამ თამაშს. აი ესე მეგობრებო, გამძუყნა ლოსმა რა. ესე იგი, ეს იყო ჩაფსკი შოუ ბრაცი, ეს იყო Far Cry 5-ის მეოთხე ნაწილი და აუცილებლად გავაგზელებ ამ თამაშს მანამდე, სანამ შენ მიკომენტარებ, სანამ შენ მოგწონს ეს ყველაფერი რა. დროებით ჩემო მეგობარო, შევხვდებით მომავალ ვიდეოში ან სტრიმზე. აბა, კარგად.